თუთავ, თუთავ, დამელაპარაკე. ძალიან მიყვარს თუთა. კარგი ყოფილა ქალური ორგანიზმისთვის. რა გინდა, რას მომადექი? რათ მიწვევ, უნდა ამაფორი გაქო? აგაფორია ხო კი არა. ლამისა! ლამისარო! ვისა? ლამისა! ო, რისა მეთქი? ლამისა, ეს თუთა თავით გავანგრიო. ჩემს გამო უნდა გაანგრიო? მერე რაღა თავს იტანჯავ, აგე მომკიდე ხელი და გამაქანე სადმე ტყვეობაში. ნახე რა, როგორი მაღალფარდოვანი სიტყვებით მელაპარაკება. კიდე დავკომპლექსდი. სად მიხარ თუშა? ეგრე უნდა დამტოვო? აი, მე და ისევ გაუნათლებელი ქალი მეთამაშა. თუშა, აღარ გჭირდები? აღარ გჭირდები და მეხიშეს დაგაყარე შენა. მაგ შტერ თავზე. ნე.